ღალატი იმერელ კაცო, ღალატი ამოუვახნა ეს ხო საერთოდ ერთმანეთში არ თავსდება იმერელი და ღალატი, მაგრამ კაი ბატონო, ასე იყოს, რადგან ამოგივიდათ. მოკლედ დავიწყოთ პირდაპირ რა. ერთ-ერთ აჭარელ კაცს მოუნდება ქალბატონებთან გასეირნება, როგორც იტყვიან ხოლმე. ანუ ეს საჭარელი კაცი ახლა ამდენადაც რადგან მოუნდება, მექალთანია და გამოუსწორებელი. თავისთავად ანუ მოუნდება და წავა ქალებთან, ნუ იქ კაფეში შევლიან რაღაცა, მერე ბოლოს ყოველ შემთხვევაში როგორც კულმინაციამდე როცა მედის ხოლმე ბოლოს უკვე უნდა შევიდნენ იმ ოთახში და ასე შემდეგ და აი ნაბახუსევიც არიან ორივე ყველაფერი რამე და მოკლედ ეჩალიჩებოდა ხანი გითხარ ვერ შევოდა ეს ქალი უკან ხელს გამოუყოფს ეხლა და უნდა გაასწოროს და ამან ხელი შემოვიდა არა ერთი ვისალამი და არა ერთი ვისალამი. კარგი. კარგი, ანუ ფაქტიურად ღალატი არ დაფიქსირებულა, მაგრამ ჩაგითვლი.